ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ახალგაზრდა არალეგალ ემიგრანტებს შეერთებული შტატებიდან დეპორტაცია აღარ ემუქრებათ. საუბარია 800,000-მდე, 16-დან 30 წლამდე ასაკის ახალგაზრდაზე, რომლებიც შტატებში 5 წელია ცხოვრობენ. დღეიდან მათ სწავლისა და მუშაობის ნებართვის მიღება შეუძლიათ. ახალი საიმიგრაციო წესები მედიას შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააცნო და ის ძალაში დაუყოვნებლივ შედის. პრეზიდენტ ობამას განცხადებით ეს არის უბრალოდ მართებული ნაბიჯი, რომელსაც ქვეყნის ეკონომიკასა და უსაფრთხოებაზე დადებითი გავლენა ექნება. ექსპერტების შეფასებით, პრეზიდენტის ინიციატივა წინასაარჩევნო პერიოდში ლათინოამერიკელი ამომრჩევლების ხმების მოპოვებაზეა გათვლილი. დღეს დილით ეროვნული უსაფრთხოების მინისტრმა ჯანეტ ნაპოლიტანომ გამოცნო ის ცვლილება, რომელსაც ჩემი ადმინისტრაცია საიმიგრაციო კანონში შეიტანს იმისთვის, რომ ის უფრო სამართლიანი და ეფექტური გახდეს, განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებსაც ზოგჯერ მეოცნებეებს უწოდებთ. ეს ახალგაზრდები ჩვენ სკოლებში სწავლობენ, სამაზობლოებში ცხოვრობენ, ჩვენ შვილებთან მეგობრობენ და ჩვენ დროშაზე ერთგულებას იფიცებენ. ისინი გულში ყველაფრით ამერიკელები არიან, გარდა ფურცელზე ამერიკელად ყოფნისა. ეგვიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური მიმდინარეობს. პრეზიდენტობისთვის მუბარაქის მმართველობის დროინდელი პრემიერ-მინისტრი აჰმედ ჩაფითი და ძმები მუსლიმანების წარმომადგენელი მოჰამედ მურსი იბრძვიან. პროდემოკრატიული ძალები ორივე კანდიდატის წინააღმდეგ გამოდიან და არჩევნებს ბოიკოტს უცხადებენ. ხმის მიცემა ეგვიპტელებს ორი დღის განმავლობაში შეეძლებათ. არჩევნებამდე ერთი დღით ადრე უზენაესმა საკონსტიტუციო სასამართლომ ეგვიპტის პარლამენტი არალეგიტიმურად ცნო, რის საფუძველზეც მისი დათხოვის გადაწყვეტილება მიიღეს. ანტიბირთვული საპროტესტო აქცია ტოკიოში ხელისუფლების მიერ ორი ბირთვული რეაქტორის ამუშავების გადაწყვეტილების დასაპროტესტებლად 200-მდე აქტივისტი პრემიერ-მინისტრის რეზიდენციასთან შეიჭრება. აქციის მონაწილეები ბირთვული ენერგიის წინააღმდეგ გამოდიან. ბირთვულ ელექტროენერგიაზე ქვეყნის ელექტრომომარაგების 30% მოდის. შარშანდელი დამანგრეველი მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით იაპონიაში არსებული 50-ვე ატომური ელექტროსადგური დაიხურა. მათი ხელახლა გახსნა ეტაპობრივად იგეგმება. მექსიკის სამხრეთ სანაპიროს ტროპიკული შტორმი კარლოტა უახლოვდება, თარის სიჩქარე საათში 150 კილომეტრს აღწევს. მეტეოროლოგების პროგნოზით ციკლონი თანდათან ძალას იკრებს და ქარიშხლად გადაიქცევა. კარლოტა მექსიკის ცნობილ კურორტს აკაპულკოსაც ემუქრება. მოსალოდნელი ციკლონის შესახებ ადგილობრივი მოსახლეობა უკვე გაფრთხილებულია.